გარდა სახელმწიფო საბიუჯეტო დაფინანსებისა, არის აგრეთვე ასეთი მშვენიერი წყარო მეცნიერების ხელშეწყობისა. ოდეს სწორედ ამ შოთა რუსტაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის ეგიდით ჩვენ მოვიპოვეთ საგრანტო დაფინანსება, რასაც ჰქვია სკოლებთან სამეცნიერო მუშაობის წარმართვა. ანუ მოკლედ ვთქვათ, ახლა სკოლის მოსწავლეები რომ ჩავაგდოთ სამეცნიერო საქმიანობაში, ახლა ილუზიებს არ ამიგვინდის, რომ ამ ნაბიჯით ბავშვები ეგრევე ერთად და სამთოში ჩამოყალიბდებიან მეცნიერულ მკვლევარებად და სრულყოფილად შეუდგებიან სამეცნიერო საქმიანობას, მაგრამ ეს იქნება ფაქტობრივად თქვენი პირველი ნაბიჯი მეცნიერების სამყაროში. იმიტომ რომ რასაც ახლა სკოლაში სწავლობთ, რასაც ახლა წიგნს კითხულობთ და იქ რაც ხდება თქვენ ნიუანსები, იმას პირდაპირ რომ შეეჯახოთ სამეცნიერო ლაბორატორიებში. რომ მე თუ რომელიმე თქვენგანი და მე ვიმედოვნე, რომ ასე იქნება მეცნიერებას რომ დავდოთ, თან უცხო გარემოში რომ არ აღმოჩნდეთ. ახაც ხალია მომავალ სასწავლებლებიდანაც გექნებათ ამის ხელშეწყობა ყველაფერი, მაგრამ თვითონ იქაც კი ეს პროექტი ძალიან დიდ სამსახურს გაგიწევთ, რომ როდესაც ახლა სახით შევხვდებით ამ სამეცნიერო კვლევებს, იქ აქ შეძენილი უნარჩვევები დიდ დახმარებას გაგიწევთ. მე ასე ჯერა და მე ასე მიყვება. მაშინ პროექტის ხელმძღვანელი არის ჩვენი ინსტიტუტის დაბალი ტემპერატურების ლაბორატორიის ხელმძღვანელი ნიკოლოზ მარკიანი. ამ პროექტის თანახმძღვანელი არის ჩვენი მასწავლებელი, კეთილი მასწავლებელი და პროექტის ასისტენტი გახლავართ მე. ამ სურათზე ხედავთ ჩვენი ინსტიტუტის შენობას, სადაც მეცნიერული კვლევები ტარდება ამა თუ იმ დარგში, მათ შორის დაბალი ტემპერატურების დარგში, რასაც ახლა თქვენ წარმოგიდგენთ. და ეს არის ჩვენი სკოლის შენობა. ჩვენი ინსტიტუტში პატივი მქონდა ჩვენ რომ ზოგიერთი თქვენგანი მიგავო, ვინც არ ყოფილა და ინტერეს ვინც ვერ მოახერხა და რა გაცნობილი ხასიათის ფაქტობრივად ახლა ეს ჯერ მეცნიერული კვლევა არ ყოფილა, მაგრამ გაცნობილი ხასიათი ვიზიტი ვინც ვერ მოახერხა, მრავალჯერ გეკითხა კიდევ შანსი რომ დაესწროთ ჩვენს ინსტიტუტს, გაეცნობთ ლაბორატორიას და აგრეთვე სრულფასოვანი ჩაერთოთ მიმდინარე სამეცნიერო კვლევაში. რამიტომ გითხრათ, რომ ეს არ იქნება ახლა ჩვეული ექსკურსიის ხასიათი, ამას მარტო მხოლოდ ექსკურსიის ხასიათი არ იქნება. პირველ ვიზიტს ჰქონდა ახლა თქვა და ექსკურსიის ხასიათი, იმიტომ რომ ადამიანის უნდა პროგრამა ადგილდებარეობა მაინც ან ახლა სადაც ახლა მუშაობა მოიწოს კვლევა მეცნიერთან ერთად, ხო? მაგრამ შემდგომში უკვე თქვენ გახდებით ჩვენი სრულფასოვანი პარტნიორები. არა ჩვენი მოსწავლეები, არამედ ამ პროექტის ფარგლებში ჩვენი სრულფასოვანი პარტნიორები გახდებით და ამ პროექტის წარმატება დამოკიდებული იქნება აგრეთვე იმაზე, თუ როგორ აკვირდებით თქვენ ეს ჩადაგდება სამეცნიერო ექსპერიმენტების და უშუალო მონაწილეობას მიიღებთ თქვენ. ძალიან საინტერესო იქნება ამაში მე დაწყებული დახლავართ და მე მგონი თქვენს დამიტანხმებით პროექტის ბოლოს, რომ ამან მხოლოდ და მხოლოდ საგებელი და რას თავარი იქნება ინტერეს მოკლებები, ანუ სავსე ინტერესი. აქ არ იქნება ესეთი მდგომარეობა, რომ დაგლებისგან და დაფანტულობისგან ადამიანი ჩამოეწიოს. ამას ჩვენ შევიდა ეს შეკითხვა. მაშინ სათაურსაც აგიკითხავთ, ესე იგი პროექტის სათაური არის ნანოტექნოლოგიის გამოყენებით მიღებული მაღალ ტემპერატურულ ზეგანტარის ფიზიკური თვისებების კვლევა. ჯერჯერობით ახლა ეს აქედან ნახევარი სიტყვებისა მაინც თქვენ თუ შეიძლება ხოლმე და ხოლმე დაბერილი წარმოგიდგენთ ან სამ წაკითხული ხონდი და ნენა და ამის საქმის გუშის შეხვალთ. ესე იგი ყველაფერი ეს კვლევები დაკავშირებული არის ეგრეთ წოდებული დაბალი ტემპერატურების ფიზიკის კვლევას. დაბალი ტემპერატურები როგორ უნდა წარმოვიდგინოთ ახლა ბავშვებო, ამასაც მექნება ცალკე ლექცია, მაგრამ თავიდან საქმის გუშში შეგიყვანოთ ერთი ორი სიტყვა ამასაც შევეტები. დაბალი ტემპერატურები არის ძალიან ფარდობი იქნება თუ ყოფა ცხოვრების ფასადზე მიგდებით ამას ჩვენ. შეიძლება დაბალი ტემპერატურა ზოგისთვის იყოს აი ზამთარში აგრეთ ფანტასტიკი რაც არის ტემპერატურა, შეიძლება ციმბირში მაცხოვრებლებისთვის დაბალი ტემპერატურა იყოს მინუს 40 გრადუსი, რასაც იგი ნაჩვევია ხოლმე. აფრიკაში მაცხოვრებელ ადამიანებისთვის დაბალი ტემპერატურა უკვე 20 გრადუსი შეიძლება იყოს რა, მაგრამ ფიზიკაში დაბალი ტემპერატურები სულ სხვა თემას და სულ სხვა ეფექტს იძენს. აქ ლაპარაკი არის უკვე ცელსიუსის სკალით, ნულის ქვემოთ 50, 60, 70, 80, 100, 180, 200 გრადუსული ტემპერატურაზეც კი -200 რაც შეიძლება ცელსიუსის სკალაზე ნულის ქვემოთ.
არ მოგვიდგენთ ასეთ ტემპერატურები. როდესაც ახლა მინუს 5 გრადუსი რომ არის ქუჩაში, უკვე ჩვენ საკმაოდ დისკომფორტს ვცნობ და საკმაოდ სიცივეს. სახლში კიდე 20 გრადუსზე დაბალი ტემპერატურა თუ გვაქვს, ოღონდ დამატებულდეთ თავს. და წარმოვიდგინეთ ახლა რა ტემპერატურა მოგვიქნება საკმე, როდესაც მინუს 80, მინუს 100 ასეთ რეჟიმში მოუწევს მუშაობა, მაგრამ ჩვენ ამ ტემპერატურის არეში არ მოხვდებით, მაგას პირდები ამ უბრალოდ ამაზე ამ ტემპერატურებზე მუშავდება ნიმუში და ამ ტემპერატურებზე ნიმუში გადის თავის ექსპერიმენტალურ ციკლს. რაც ზეგამტარობა რა შუაშია, ზეგამტარია არის მისი ფიზიკური თვისებები, მისი ქიმიური პარამეტრები, ამას ყველაფერს ჩვენ მივახოვდებით ამ ლექცია და კურსის თანამდებობა და ეს ერთი ლექცია არ იქნება. იმიტომ რომ მე ახლა საქმის კურსშია შეგიყვანოთ, თემას უნდა მივახოვდეთ ნელა. ჯერ პირველი რამდენიმე ლექცია იქნება სულთა გაცნობიტი ხასიათის. იმიტომ რომ ლაბორატორიაში რომ მივაქვთ, ხომ აუცილებელი იქნება რომ იცოდეთ რაზე არის ლაბორატორია. როდესაც საქმეს მოგიდებთ ხელს, როდესაც ახლა როდესაც უშუალო ექსპერიმენტს მოგიდებთ ხელს, ჩვენ ინტერესებში შეჭის, ჩვენ ინტერესებში არ მხოლოდ ის შეჭის, უბრალოდ ჩვენ დაგვაგვირდეთ, ხო? როგორც აღნიშნეთ, თქვენ უნდა იყოს სრულფასოვანი მონაწილე ამ ექსპერიმენტულ კვლევებსა და ექსპერიმენტულ კვლევებს არავითარი აზრი არ აქვს, თქო ადამიანს არ ესმის ის, რასაც აკეთებს. ჩვენ შევეცდებით ზოგადი წარმოდგენა და არამხოლოდ ზოგადი შეგიქმნათ იმაზე, რასთან გეკნებათ საქმე. შემდეგ სლაიდი. მაშინ ასე დავიწყოთ. ჩემი ამ პირველ ლექციის სათაური იქნება ასეთი: ელექტრონები და კაცობრიობის უდიდესი მონაპოვარი. როგორც ეტაქვს მე ეპიგრაფში წარმოსული ლათინური გამოთქმა ubi momentum ibi onus. რაც ნიშნავს, რომ სარგებელი პასუხისმგებლობასთან ერთად. ვინაიდან ეს ელექტრონერგია, რაც ადამიანმა თავის სასარგებლოდ მოატრიალა, დაწებული იქნა პირველმა ადამიანმა, ზოგჯერ ტრამიკული გასუმოთ როგორ ელექტრონერგიასთან, შეიძლება იმას ერთისა და მეხის დაცემის სხვადასხვა გახდა, შეიძლება ხანძრის სხვადასხვა გახდა, მაგრამ ამავდროულად სარგებელი პირველი მაშინი იყოა, როდესაც ახლა გაპობილიჩის გადანაჭერიდან ცეცხლი იყოა რა. იქიდან დაწებული, რა თქმა უნდა, უდიდეს მათ რომ გამბო, მაგრამ მოახერხა ადამიანმა ელექტროენერგია ჩაიყენა თავის სამსახურში. ახლა ჩვენთან, ჩვენს თემატიკასთან ეს ელექტროენერგიის პრობლემები არის პირდაპირ დაკავშირებული. რომ წარმოგინდა რომ არ ქონდეთ ისეთი ხალხი, წარმოგინდა რომ ჩვენ ყოფაცხოვრებისგან განყენებულ უბრალოდ სულთა ინტერესის გამომწვეულ კვლევას ვეწეოდეთ, ან უბრალოდ ჩვენ ჩიასო ვახარებდეთ, ვაინტერესებს რაღაც და იმიტომ იყოთ, ეს ასე ნამდვილად არ არის. ამას არ წმინდა გამოყენებითი ხასიათი. საბოლოო მიზანი მაინც ჩვენი კვლევებისა არის ელექტროენერგიასთან დაკავშირებული პრობლემების გადაჭრა. კერძოდ რა, ელექტროენერგიის ტრანსპორტირება და სხვადასხვა ელექტროენერგიის წარმოება კი. თუ შეიძლება, სლაიდი. იმის შემდეგ, რაც ახლა ადამიანმა ელექტროენერგია თავის სასარგებლოდ მოატრიალა და თავის სამსახურში ჩაიყენა, ახალ არის აღარ უკვირ ისეთი ხელსაწყოების არსებობა, რომლებიც იყენებენ საყოფაცხოვრებო ბენზინს, საყოფაცხოვრებო ელექტროენერგიას. ამასთან თქვენ ყოველდღიურად კავშირი გაგაჩნდება. თუნდაც ის ხელსაწყოები, რითაც ახლა ხდება ამ სლაიდების დემონსტრირება, აგერ თუნდაც პროექტორი, თუნდაც კამერა, თუნდაც ჩვენი კომპიუტერული მოწყობილობა, აგერ წყლის გამაცხადებელი ყველა თქვენგანს დავსახში, ზოგს გაზის საფუძველზე, ზოგს ელექტროენერგიის საფუძველზე, აგერ სარეცხი მანქანა, ჩემო ბატონო, ეს კომპიუტერი უკვე ცხოვრების განუყრელ თანამგზავრი გახდა. ისეთი რაც ყოველგვარების ნატურის გარეშე ცხოვრება წარმოუდგენელია. ახლა კი სხვადასხვა ბარბარების ნატურასთან ერთად ფაქტ გამოიყენება ელებოდა ცოტი ნატური, რომელიც საუბარი მომდენო ეგადეში გვექნება. აგერ შუქნიშანი, რომ თქვენ ყველა ხართ მომსწრეებს სიტუაციის, როდესაც ელექტროენერგიის მიცემა ამათვე მიზეზით უთაცდება შუქნიშანზე, სრული კოლაფსი იწყება გზებზე. როგორც ხედავთ, ქალაქი ფაქტობრივად ჩერდება. თუ გინდა რომ ქალაქი გააჩერო, შეწყვეტე შუქნიშნების მოქმედება.
surat zaten samar kalkuluz ve aviyalayınlarız, tüpün abi samar kalkuluz yarımız. Bu olarak zaten bakal teknolojinin ufasat kuarız. Zaten müşkün olan yer o, tüyde ufasat kuz. Tabi şey sabah biz rejim şimdi niye çoğduz? Olmuyor, elektronik yer o. Artı ne bismiyeni ufasat kuz, o günden kalmış bu. An elektronik biz aracı yuvalı mitzol de var, bir atış var. İtos navigasyon için şey verdi. Aslında şey de trafik dışarı, bu biz tam alıyorsunuz. Ak zaten dediğim düşün olduğu aksuzlar. Karda tüyde naval teknolojik ufasat kuz yoksa ama elektronik bir cerova da nominal numara kuz. Ayak fedat, Leo Armenciniyaz, Rumeniz Muşaos,